ის სტუმარი. და როგორც დაგპირდით, ჩვენთან უკვე ხაზია ბაჭანა ჩაბრაძე. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოკლედ, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში და რა თქმა უნდა, პირდაპირ უნდა დავიწყოთ საუბარი ჩვენს სასაუბრო თემაზე, რომელიც არც თუ ისე მწირია და თქვენთან საუბარი გაგრძელდება სხვადასხვა თემატიკაზე, თუმცა სახელოვნებო ინდუსტრიაში ვიტრიალებთ. დავიწყოთ საუბარი ჟაკ ბრელიზე, რომელიც ჩემთვის სწორედ იმ სიმღერით გახდა საყვარელი არტისტი, ერთ-ერთი საყვარელი არტისტი, რომელსაც ჩვენი საუბრის დასრულებისას მივსემთ. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ თქვენთან ჩართვისთვის, ჩემი ჩართვისთვის და რა შეიძლება ჟაკ ბრელს ვის მასზე ყოველთვის სიამოვნებით ვლაპარაკობ. ისევე დაახლოებით ისევე როგორც თავად ჟაკ ბრელი ლაპარაკობდა საქართველოზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი წახნაგია, მე არ ვიცოდი ეს ამბავი და ძალიან საინტერესოა თუ როგორ მოხდა მის თვალსაწიერში საქართველო. ია დღეს 91 წელი შესრულდა მისი დაბადებიდან, 91 წლის წინ იქ დაიბადა ბელგიის ერთ-ერთ კომუნაში, ბრიუსელის მახლობლად. და შემდეგ მიუხედავად ამისა მისი კარიერა საფრანგეთში წარიმართა, რადგან მას ჟაკ კანეტი დაუძახა პარიზში, ასე რომ ვთქვათ, ტალანტების აღმომჩენმა ფილიპსის პრობელმა და სხვადასხვა კაბარეების ბეპატრონემ, რომელმაც ასევე აღმოაჩინა ბრასენსი, ფერე, ვიანი და ასე შემდეგ, იგივე მოხდა ჟაკ ბრელთან. ერთგვარი სელექცია იყო, შეიძლება ითქვას მისი დაძახება. დიახ, ესე იგი, შემდეგ შეიძლება უწოდოთ წარმოშობით ბელგიელი ფრანგი მომღერალი, თუმცა მოკლედ რომ ვთქვა ფრანგულენოვანი მომღერალია. და აი მინდა აუცილებლად აღნიშნო ეს მომენტი, რომ აი ბრელი არის ამ ფრანგულენოვანი სიმღერის აბსოლუტური ფენომენია. ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი ავტოკომპოზიტორ შემსრულებელი, მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდა გარდაიცვალა 59 წლისა და თანაც მომღერლის კარიერა მან 37 წლისა მიატოვა. მისი თავისი ცნობილი გამოსამშვიდობელი კონცერტით პარიზის ოლიმპიაში და პუბლიკისთვის ეს ნამდვილი ტრაგედია იყო, რომ როცა ბრელმა სცენა მიატოვა და თავადაც ამბობდა, რომ თავიდან არავის უნდოდა რომ ემღერაო, ახლა კი არავის უნდა რომ გავჩერდეო. მაგრამ თუმცა არ შეუწყვეტია აქტიურობა, მოღვაწეობა, შემდეგ კინოშიც გადავიდა, თეატრშიც, სხვადასხვა დონ კიხოტის როლი შეასრულა და შემთხვევით არ უწოდებდით მას შანსონის დონ კიხოტს, არამხოლოდ მისი ხასიათი, სიმღერების ხასიათიდან გამომდინარე, ასევე ნამდვილად დონ კიხოტად გარდაიქმნა რაღაც მომენტში ფრანგული მაყურებლისთვის. და აი მეტეორივით ჩაუქროლა ფრანგულ სცენას. სხვათაშორის იგი პილოტიც იყო, ჰყავდა პატარა თვითმფრინავი, რომელსაც გარდაცვლილი მეგობრის სახელი ჟოჟო დაარქვა, რომლითაც რეგულარულად ახორციელებდა სამედიცინო ევაკუაციას მარკიზის კუნძულებიდან, ავადმყოფები გადახავდა სხვადასხვა საავადმყოფოში. საოცარი ფრაგმენტი თქვით ახლა თქვენ ჩვენთან საუბრისას, იმიტომ ეს არ ვიცოდით. წელიწადში ზოგჯერ დღეების რაოდენობაზე მეტ კონცერტსაც კი მართავდა. ამითაც აიხსნება ალბათ მისი უზარმაზარი მემკვიდრეობა, მიუხედავად ახალგაზრდა ასაკისა. აი როგორ ვთქვა, მაყურებლის ხსოვნას ის შემორჩა ეს დაუღალავი და ჟაკ ბრელი ოფს ჩამომდინარე სახით, ხებივით მოფარპატე ხელებით, აი სცენაზეც კი ასეთი იყო, არათუ ბევრ კონცერტს ატარებდა, თითოეულ კონცერტს ამ მიუხედავად ამ რაოდენობისა განსაკუთრებული ხარისხით ატარებდა. აი მეასე კონცერტს არ ეტყობოდა რომ მეასე იყო, რომ პირველი არისო, ასე ვთქვა. აი პერფორმანსი ქნიდა პირდაპირ, ანუ პროფესიონალი იყო უმაღლესი დონის სიმღერების პერსონაჟი და მისი გამომეტყველება და ქცევა ამ ინსტრუმენტის თანხლების და ტექსტის შესაბამისი იყო აბსოლუტურად სრულებით. და აი მის ხელოვნებას ჰიპნოზური ძალა ჰქონდა აქედან გამომდინარე. რა შეეხება მის შემოქმედებას, მისი იგი ხასიათების მხატვარია, სახეების ექსპრესიის დიდი სტატია, მისი მთავარი არაა გულწრფელობა. აი ირჩევს სხვადასხვა თემაზე განსაკუთრებული თემები არ აქვს, რომელსაც აბსოლუტურად იმეორებს და იმეორებს. ბევრს ლავალაირი თემა აქვს. არ არიდება სიუხეშების ზედაპირზე გამოტანას, მოგვითხრობს ჩვეულებრივი ხალხის ცხოვრებაზე, გარმოგვცემს მათ გზნობებს, გასაჭირს, სიხარულს, შიშს, იმედებს და ამ ხელს ყოველივეს რაც იმპულსური, ბრიყული, უსამართლო, ძალადობრივი და დამანგრეველი ადამიანის ბუნებაში. დიახ. მე აი საქართველოს ზემი
მისი მოთხრობი ვახსენეთ. თუ შემილი ეს გავიხსენო. რა თქმა უნდა, პირიქით ეს ძალიან გვაინტერესებს ჩვენ. გმადლობთ და ეს ცნობილი ფაქტია, რომ ბრელი თბილისში იმყოფებოდა ფრანგულ ინსტიტუტში დღევანდელ ილიას მაშინ შემდეგ უცხოენა და დასავლურათა და კულტურათა ინსტიტუტი იყო მანამდე ფრანგული ინსტიტუტი. მანდაც მიიღეს, თუ არ ვშდები, მეხუთე კორპუსში, სადაც ფრანგულის განყოფილება იყო დასავლურ ევროპულ ენებზე. მოკლედ მრავალი რამ მოინახულა და შემდეგ აი მიუხედავად ამისა, აი მისი მონათხრობი ამის შესახებ, ეს რატომღაც არ ვიცი ჩემთვისაც უცნობი იყო და როგორც ჩანს არ ჩანდა, რადგან ამას ამ ამბავს ყובה ერთ ინტერვიუში, რომელიც 1976 წელს გადაცემა დისკორამაში ჩაწერეს და მას ეკითხებიან მისი მოგზაურობის შესახებ, სადაც წინა წელს იყო, აი 65-ში იმოგზაურა და 66-ს ჩაიწერა ეს ყველაფერი, სადაც ყובה თბილისში მის მოგზაურობას და რომელსაც გადავაწყდი შემთხვევით, აი მის შემოსულია შემთხვევითაც არა, რადგან მის შემოქმედებაზე მუშაობდი და უბრალოდ შემთხვევას იმას ვეძახი, რომ ერთი ან თლიან ჩანაწერში რაღაც ერთი მონაკვეთია და თუმციანად არ უსმინე ამ ჩანაწერს, უბრალოდ ვერ შეამჩნევ ამ პასაჟს. და აქ ამ ჩანაწერში ყובה საქართველოს ისეთი ენთუზიაზმით, ისეთი გადაცებით ყובה საქართველოს შესახებ, რომ უკვე იქ ორი აზრი აღარ არსებობდა, იქ შევიშე გადმოთარგმნე მაშინვე მოიწოვე ამის უფლება, თარგმანის უფლება თავად ფრანს ბრელს, ჟაკ ბრელის ქალიშვილს უთხოვენ, რომელიც ჟაკ ბრელის ფონდის ხელმძღვანელია, ჟაკ ბრელის ფონდეს ორ სიტყვასაც გეტყვით, შემდეგ უფრო დაგვჭა. და ეს შევიტარე მაშინ კრებულში ფრანგული შანსონი, სადაც სხვადასხვა შანსონი ერთად ბრელიც არის შესული და რომელსაც თქვენ პიკის საათმა სპეციალური გადაცემა მიუძღვენით 2015-ში გამოვიდა უკვე ძელია ინტელექტში. და მას შემდეგ რა თქმა უნდა ბრელზე სხვადასხვა მხრივ აგრძელებს მუშაობას და ამ თარგმანში, ესე იგი ამ მონაკვეთში, მოკლედ შემილია თქვა წავიკითხო რა რაღაც მონაკვეთი ნაწილი ამა. დიახ, საინტერესოა, რა საუბრობდა ეს? აი ქართველები არაჩვეულებრივი ხალხია. აღტაცებული ვარ სიკეთით და თავადიანობით, რაც იქ ვიხილე და რაც ამ ასე იშვიათია ჩვენს დროში. საქართველოში თითოეულ სუფრას ხავს დამავიწყდა, ხო, სტილი და ცული, აი თვითონ ამბობს, დამავიწყდა, შემდეგ იხსენებს თამადა. თამადის პენალტი. ანუ გაიხსენავს. დიახ, ეს კაცი სიტყვით გამოდის ყოველ 10 წუთში, ფეხზედგება. მხოლოდ მასთან ერთად სვამენ, ცალკედალება არ შეიძლება და ისე იწખებს, და იწખებს სიტყვის თქმას. ხובה თუ რა კავშირია ქალის შეულსა და მთის ფერს შორის, მზის ჩასვლისა და ამას ხובה ერთი შეხედვით სრულად გაუგებრად. მაგრამ შემდეგ აცნობიერებ, რომ ეს კაცი იმპროვიზირებს, ქმნის ერთგვარ პოეზიას დღის სიტუაციის, თანამესუფრეების განწყობის, საუბრების მიხედვით და ეს სავსებით ფანტასტიკურია. K-pop და თან ერთგვარ პოეტურ რომანს ესრევი, რომელიც ამ K-pop-ისას ვითარდება. ქართული ღვინის ხილის უამრავი კერძის თანხლებით. და ეს კაცი ისევ დგება და ისევ ყველა უსმეს. მშვენიერი რაღაც პოეზიის თერაპიზმის გავსია. არაჩეულებრივ შედარებებს აკეთებენ, ხშირი თემა, ქალი და ასე შემდეგ. მიმხვება ამ ჩამონათვალს და ახლა დღევანდელი გადასახედი და შეიძლება აქ რაღაც ბევრი რამ საკამათო იყოს, ეს სხვანაირად დავინახოთ ეს ყველაფერი, მაგრამ ერთ-ერთი რაღაც, რასაც ალბათ წყალი არ გაუვა არის და რაც ალბათ პატივსაცემია და აღსანიშნავია, რომ უცხოელმა, რომელიც აი მაშინვე პირველივე შემთხვევით და რაღაც ასეთი ავთენტური ნიუანსები შეამჩნია და ეს ყველაფერი წამოწია და ამაზე ილაპარაკა და არ ქსუფრაზე მოხვედრილა, მინდა გითხრათ. ბოლოს ამთავრებს კი, ნამდვილად, და ბოლოს ამთავრებს აი ამ საინტერესო ახერხებენ წონასწორობის შენარჩუნებას პოეზიასა და იმ რეალობას შორის, რომელიც იქ არის საბჭოთა სისტემის სახით მოგესალმებათ გაგანი. და პერიოდი იყო კი 65-ში ბევრს არ მუშაობენ, გაცილებით ნაკლებს ვიდრე აქ ევროპაში, გაცილებით მეტი დრო აქვთ, ცხოვრება თვალსა და ხელშუა არ ეცლებათ, ძალიან მოვიხიბლე, დამატყვევეს, ასე ამთავრებს ამ. ხო, ძალიან
ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ფრაგმენტი იყო ის, რომ საბჭოთა კავშირზე იყო და დიდი მადლობა თქვენ ამ უამრავი თარგმანისთვის. თქვენ რადგანაც თარგმანი ვახსენეთ, აუცილებლად მინდა შევიხოთ იმ კომპოზიციას, ნუ მიმატოვებ, რომელიც ჩემ საყვარელ სიმღერებში შედის, უამრავი ვერსია სოფლიოში სხვადასხვა დიდი არტისტების მიერ შესრულებული და ჩემთვის გამორჩეულია ჟაკ პრელის ის კადრი, რომელიც პორტრეტის სახით არის ეს ვიდეო და ადამიანი თელ სიმღერაში უამრავ ემოციას დებს და უამ ძალიან გულწრფელი არტისტია, ძალიან გულწრფელი და სიამონებით დიახ, საოცრებას აკეთებს აი ამ ერთ ვიდეოში, უყვება ალბათ ყველაფერს, როგორ შეიძლება უთხო ადამიანს რომ არ დაკტოვოს. და რაც შეეხება ამ თარგმანს, სიამონებით მოვისმენთ თქვენს მიერ ნათარგმნ აი ამ კონკრეტულ კომპოზიციას ლექსად და შესაბამისად მერე ჩვენი საუბრის ბოლოს აუცილებლად შევთავაზებთ უკვე ავთენტურ შესრულებას ჟაკ პრელის. რა თქმა უნდა, დაბრელი მიმატოვეს. დიდი სიამონით სულ რამდენიმე წამით ვიტყვი ამ სამ ლექსად ვიკითხავ პრელის ფონდის შესახებ. კი ბატონო, ბრელი, რომელსაც ბრელიშვილი ფრანს ბრელი ხელმძღვანელობს და რომელთანაც ჭიდრო კავშირი მაქვს და რა ვცდილობ, რა შეიძლება მეტი ინფორმაცია გავხადო ხელმისაწვდომი ბრელზე, როგორც ქართველი მკითხველისთვის, აი ინტელექტის მიერ გამოცემული ციგნი ჩატარდა საღამოები, რადიო თავისუფლებაზე გამოქვეყნდა სტატია, მოეწყო საღამოები ჰაჯგუფის, ჰაერობუსისა და ფრანგული ინსტიტუტის მიერ, ასევე ერთი საღამო ჩავატარე პარიზში, სადაც ბრავალეროვანი პუბლიკა გვესწრებოდა და პარალელურად ამავდროულად ვცდილობ ბრელის ამ ფონდს გავაშუქებინო ბრელისადმი მიზღელი ჩვენი ღონი იბები საქართველოსში თუ პუბლიკაციები რაც გამოქვეყნდა. მაგალითად ერთ მაგალითს გეტყვით, ჩვენი საზოგადოებრივი არხის ელექტრო ჟურნალში ელექტროლიტში ბრელზე შარშას 2018 თარიღი იყო 90 წელი შეუსრულდა პუბლიკაცია გამოვაქვეყნე ჩემი წერილი მის თარგმანებთან ერთად და ამის შესახებ გააშუქა ბრელის ფონდმა გასული წლის ნოემბრის ნომერში, თუ სწორად მომეგო ნოემბრის ნომერი იყო ახლა. და მაცაიძე იმენების სიას, რომელზეც ითარგმნა ბრელი ქართულიც და ემატა და ესეც მიხარია რომ უყურებ ხოლმე ჩამონათვალში ქართულიც არის მინიშნებული და ასე ვსtildeობ რა თქმა უნდა ბრელი სიმღერის გარეშე არ იქნება და მის ჩაწერას ამ სწორედ ისევ თარგმნე, აი თარგმნე მეტრო რიტმული სისტემის რიტმის დაცვით თარგმნე, რომ ეს ყველაფერი კარგად მოერგოს მელოდიებს და ქართულად აჟღერდეს. ყველა ბევენაზია ნა რიმეიქი გაკეთებული და რატომაც არა ფრანგულ ქართულად, აი თავიდანვე ეს იყო ჩემი იდეა და მინდა აღნიშნო აი ბოლოს და შემდეგ წავიკითხავ ლექს, რომ ერთ-ერთი მაგალითია ამისა, ამ სტელობისა, ლიონური ქართულ ფრანგული ჯგუფი თინიკო, ტინიკო ასე ქვია, რომელიც სომისორისტია ტინა ნოაიდელი მიშელი, ასრულებს რამდენიმე სიმღერა ჩაწერეს, აი და ამ ბრელის ქართულად, ჩემ თარგმანზე და მათ შორის ეს რა თქმა უნდა უმიმატოვებს, რომელიც ალბათ მალე კარგი ხარისხით ხელმისაწვდომი იქნება და თუ შესაძლებელი იქნება შემდგომ მომავალში მოусმენ დიდი სიამოვნებით გაუშვებთ, კარგი იქნება. ახლა რაც შეეხება თარგმანს. დიახ, დაგიკითხავთ თარგმანს. სიამოვნებით მოგისმენთ. ნუ მიმატოვებ. ჯობს დავივიწყოთ, რაც უკვე იყო, რაც შორს დავტოვებ. გაუგებრობა ცრუ და ავგული, გადაკარგული დროით შეპყრობა და ის დღეების გულს რომ გვიკლავდა, კითხვებს გვისვამდა ეჭვის დღეები. ნუ მიმატოვე. გაჩუქებ წვიმას. უდაბნოს მოსულს, ბროლივით ბრწყინავს, მძიებად მოსხმულს, მკვდარიც გავარღვევ ნიტის ხვეულებს, რომ მზით გავალღო შენი სხეული ავაგებოდას, სადაც უფალი იქნება ტრფობა, შენ დედოფალი. ნუ მიმატოვებ, მე გეტყვი ფრაზებს, სიგიჟით სავსეს, ოღონდ მადროვე, გეტყვი იმ წყვილზე ვრცლად და უხვადაც ერთურთი ისევ, რომ შეუყვარდათ, მოგითხრობ ხვედრზე მკვდარი მეფისა, შენთან შეხვედრა რომ არ ეღირსა. ნუ მიმატოვებ. უნახავთ მაღალთ, რომ მექსეულად ამოფქვეულა მძინარე ლავა და ისიც ვფიცავ, ვინახავს, როცა დამწვარმა მიწამ ხორბალი მოქცა და რომ ალისებრ შეღებოს ბინდი, განა ღამის ფერს არ ერწყმის შინდი. ნუ მიმატოვებ. აღარ ვიტირებ,
არც ვიტიტინებ, ოღონდ მადროვე უბრალოდ დავდგე და შენი ცქერით, შენი სიმღერით და ცეკვით დავტყვე რომ ჭრდილად ვიქცე, შენს თითთა ჭრდილად, შენს ჭრდილთა ჭრდილად და ძაღლის ჭრდილად, ნუ მიმატოვე, ნუ მიმატოვე, ნუ მიმატოვე, ნუ მიმატოვე. Jusqu'après ma mort pour couvrir ton corps d'or et de lumière je ferai un domaine où l'amour sera roi où l'amour sera loi où tu seras reine ne me quitte pas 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 Je t'inventerai des mots insensés Que tu comprendras Je te parlerai De ces amants-là qui ont vu Deux fois leur cœur s'embraser Je te raconterai L'histoire de ce roi mort De n'avoir pas pu te rencontrer Ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas. On a vu souvent rejaillir le feu de l'ancien volcan qu'on croyait trop vieux. Il est, paraît-il, des terres brûlées donnant plus de blé qu'un meilleur avril. Et qu'on vient le soir pour qu'un ciel flamboie, le rouge et le noir ne s'épousent-ils pas? Ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas. Ne me quitte pas. Je ne vais plus pleurer, je ne vais plus parler. Je me cacherai là à te regarder danser, sourire, à t'écouter chanter et puis rire. Laisse-moi devenir l'ombre de ton ombre, l'ombre de ta main. L'ombre de ton chien, mais ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas, ne me quitte pas. Biggie Sati, საქართველოს რადიოს ეთერში. Машасе, ჩვენ დავემშვიდობთ ბაჩანას, საოცარი თარგმანი მოვისმინეთ, მოვისმინეთ საოცარი ჟაკ ბრელი და ასე კარგი ემოციებით მინდა დაგემშვიდობოთ. თქვენთვის სტუდიაში მუშაობდა გიორგი სუხიტაშვილი. ახლა გიტოვებთ საინფორმაციო გამოშვებას. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს პარასკევს.